ერთი რამე ვიცოდით რა LGBT თემაზე რომ დასრულდეს საუბარი ბავშვებზე რომ ლაპარაკობენ. ბავშვებს მიხედონ მშობლებმა რომ ტელევიზორს, YouTube-ს, პორნოგრაფიას, პროპაგანდას და არაფერს საერთოდ არ უყურონ უდრო დროს, ხო? ხო ასე, არც ერთ ქვეყანაში ახლა მასე პორნოსაიტებიც არსებობს და ვიღაცა სულელი კიდე რაღაცა შეიძლება ქუჩაში ყურის, მაგრამ ყველაფრისგან როგორ უნდა დაიცვა შენი შვილი, ისე რომ შენ გააკონტროლო რა ინფორმაციასთან აქვს მას სტომა და რაც შეეხება დიდებს, მე არ ვიცნობ დიდს, რომელმაც ტელევიზორში რაღაცას უყურა, ან ვიღაცას მოусმინა და გეი გახდა. მამუკა მდინარაძე თუ ასე ფიქრობს, რომ რაღაც ფილმს ნახავს და ამის მერე გეი გახდება, ეგ სხვა საკითხია. ეხლა მე არ ვიცი, მათ მართლა შეთქმის არ იყოს 12 წელი ყველა როგორც კი რაიმე სერიოზულ თემაზე იწყება ლაპარაკი სასამართლოა თუ ქვეყნის ევროპული მომავალი, ესენი შემოდიან ამ უკანალის თემით ზოგადად. და ამ ქვეყანაში უმცირესობის უფლებებიც უნდა იყოს დაცული. ეხლა ისე ნუ გამოგვივარ თითქოს ეხლა ესენი მართაც ემუქრებიან რა თქმა უნდა. ეს ამასაც ნიშნავს, რომ ჩვენ რასაც მივახწეთ, პროპაგანდა კი არ არის. თორმ ბოლოს 10 წლის მანძილზე რასაც მივახწეთ, რომ შედარებით და ამაზე რა თქმა უნდა იმუშავა ლიბერალურმა დასავლურმა საზოგადოებამ, რომ თავს არ დავესხათ ხალხს, ვისაც წითელი შორტი აცვია, ან სხვანაირად წეს ზალადობის ახალისება არის. ეთნიკური უმცირესობა არის, დააბრუნეს ისევ ეთნიკურ უმცირესობაზე თავდასხმა, რელიგიურ უმცირესობაზე თავდასხმა, სექსუალურ უმცირესობაზე. იმის მაგას რეგიონებში გადიოდნენ და ეკითხებოდნენ ხალხს, რატომ მიდიხართ ასე მასობრივად რეებს ელაპარაკებიან, ხო? კი და ხალხზეც უნდა ვთქვათ. ამიტომ ეხლა მაინც გაიგონ ფემინისტებმა და ამათთან მოთანამშრომლებმა რომელიც სუბიექტებმა, რომ ქვეყანაში სადაც რუსული კანონები მიიღება, ცალკე გენდერზე თანამშრომლობა არ არსებობს იქ. არ არსებობს. და ამიტომ ის რაღაცა დასმული, მოპწიჩკული გენდერის საკითხით დაბრუნდა უკან და ასე იქნებოდა. ამასაც ვლაპარაკობდით ჩვენ, იმიტომ რომ ეგეც პრობლემაა. კი, ასეთ ქვეყანაში როგორიც იქნება საქართველოს თუ ამ კანონს მიიღებს, კი ქალებიც არ უნდა კლიკინებდნენ და დაიხოცებიან და სამოიღებდნენ. და ესეც არის ამის ნაწილი. და აი ახლა ამ თემას რა შემოაქვს, რომ იქ ვიღაც ქალს აყენებს საწყალს, ალბათ რა გაიარა სანამ აკითხავს დასვავდა და თუ ის კაცი რომ როგორ უნდა დაადგინონ მინისტრი გეი ხო არ არის, ან რაღაც ასეთი ხო? მათ მომხრეებსაც მიმართა, რომლებიც მათ მედიებში, მათ სამინისტროებში, მათ უწყებებში მუშაობენ, რომ თვითონ არის შინიათ, არ აქვთ წაკითხული, როგორიც ის მერე პუტინი როგორ მიუბრუნდა თავისიანებს მაგალითად და დაერია ამ კანონის მიღების მერე. მათ ხელში მათივე მომხრეები ცოდოები არიან, საშიშია რომ ეს შინიათ მაშინ ამიტომ არიან ჩანტაჟის ფაქტი ახლა. ამიტომ ვამბობ, რომ ამის წამალი არის ხმამაღლა გამოცხადება, როგორც ამ კაცმა აი რა უქნეს. რა უქნეს ამ კაცს? დიდი გაანთავისუფლონ თანამდებობიდან, ხო? სამაგიერო მთელი ცხოვრება საამაყო ექნება თავის ოჯახთან და შთამომავლობასთან, რომ დაუპირისპირდა აი ამ რუსეთის მოგზავნილ მთავრობას. რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მანიპულაციისთვის არის ეს ყველაფერი. ეს სპექტაკლები არის მანიპულაციისთვის. არა, მანიპულაციისთვისაც არის ლაშა და ეს არის ადამიანის თავისუფალი ნების დათრგუნვა. და რა ეფექტი შეიძლება ჰქონდეს ამ ყოველფერს, რომ გავიაზროთ, ეს არის უმძიმესი. ფაშიზმია ეს. ჩვენ სულ ამობთ რომ და ახსენე, იცი რომ მანიპულირებენ, რომ აი ბავშვებს ვაპირებთ, რომ რაღაცები ვარ. ეს არის ტყუილი. არსად ბავშვი ისე დაცული არ არის. ბავშვი არ არის ისე დაცული, როგორც ნორმალურ ქვეყანაში დემოკრატიული ღირებულებები. ვინაჩვენებს, საიდან მოიტანათ, ან რატო უშვებენ თავის შვილებს ქვეყანაში, სადაც უმე 3 და 4 წლის ბავშვებს რაღაცა გეი პროპაგანდას უტარებენ. ეს არის ტყუილი.